რომ პუტინი ამ ღონისძიებას პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს, პუტინს პოლიტიკის, ანუ იმპერიის მშენებლობის მეტი არაფერი არ აინტერესებს. მე არაფერი არ მინდა ვთქვა, აუგიან საერთოდ რაიმე კრიტიკული ახალგაზრდა სპორტსმენების მიმართ, რომლებიც შეიძლება ვერ გაერკვნენ პოლიტიკურ ვითარებაში. მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლები არიან ამ ყველაფერში მონაწილეობის გამო, რადგან ეს ყველაფერი ჩვენ გვაცილებს დეოკუპაციისათვის ბრძოლის საქმეს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო და ჩვენ თქვით, რომ გაგვემიჯნა პოლიტიკა სპორტისაგან. ერთიც არის, რომ ჩვენ ვართ მცირერიცხოვანი სპორტსმენები წარმოდგენილი, მაგრამ ამ ესეთ შეჯიბრებებზე ქვეყნის დაფიქსირება არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება რთული იყო მისაღებად, მაგრამ ჩვენ მაინც ვარჩიეთ სპორტული პრინციპები და შესაბამისად ამ იდეის მომხრევართ დღესაც. უგადაა თუ საფრთხეების თემასთან დაკავშირებული ბევრი კითხვა იმ საფრთხეებთან და რისკებთან დაკავშირებით, რაც თქვენთვისაც ცნობილია, მაგრამ მოგეხსენებათ, მიუხედავად ამისა, იქ უპრეცედენტო ზომებია მიღებული ფრთხეების საკითხებში რუსეთთან სხვა ქვეყნებიც თანამშრომლობდნენ, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები. Ну, я думаю, что ყველაფერი მშვიდად ყოველგვარი სიურპრიზების გარეშე ჩატარდება.